paranormaluri var. Paranormaluri var, იმიტომ რომ просто რომ გადავხედავ ჩემს რაღაც განვლილ ცხოვრებას თუ რა იმდენი რაღაცები დამართია რომ იგი ნორმალურ ადამიანს არ მოსდის. და დროს ალბათ ეგ არის რა ნორმალურობა. რაც წაგვიკითხავს ან რაც მოგვისმენია და რაც დაგვიკრია და რაც გვინახია ყველაფერი არანორმალური არის. რაც მოგწონს ის არის არანორმალური, ხო? მაგრამ მე მგონი ზუსტად ეგა ნორმალურობა. მდგომარეობაშია უკვე. წარმოგიდგენია, მას არ მინდა მეთქი, გეუბნები, არა. გავშვი ხელი, გავშვი. ეს რა. აღარ მინდა, უკან მეთქი გეუბნები, უკან და წინ შვები მე. რა გაღრიელებს, გიჟი ხარ? გიჟი ვარ, აბარა. ვერნა კედა კარ გულიკო. გულამოს ხინი ტიროდი. როგორ ჯანდები? თქვენ აქ ახართ, ხო? დაბადების დღეა. ლამარიკოს დაბადების დღეა. თქვენ საქორწინო კაბაზე არ მიდიოდით? ვიყავით მამა. გითხრეს იძენ წინასწარ არ უნდა ნახოს ვარ ამ კაბაზე. მე ზამთარს ვაღმერთებ. Pipkevi, pipkevi romna toda, ar migrznia sitive, shentan qopna matvobda. Thank you.